წავიდე. სმენა! სწორება შუაში. შედეგების წელიწადი. შევძლებთ ამ წლის ეროვნული ძალებისთვის ყოველ ახალზეც ერთ-ერთი ჯილდოების გადაცემა. ასევე მასტერ სერჟანტი რაფაელ მელქონიანი. ჯილდო თავისი ნებელობითი მზადყოფნით უკვე მზად არის, რომ გაჭირვებასაც, მცირეოდენ გაჭირვებასაც. განსაკუთრებით ხაზგასმით მინდა მიულოცო თქვენი ყველა ქცენიო ცხოვრება. მომსახურები საქართველოს. აბა ახალ წელს გილოცავ, ისე სულ ესე მომილოცოს ყველა ახალი წელი დაიხო. მემსახურები საქართველოს. დიდგორის შემაჯამებელი სწავლება, სამეთაურო სასშტაბო სწავლება იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ მასშტაბური. მასში ჩართული იყო შეიარაღებული ძალების თითქმის ყველა მართვის კომპონენტი. ვთვლით, რომ საკმაოდ დადებითად ჩაიარა, შედეგები იყო კარგი. მომავალ წელს ვგეგმავთ ამ სწავლების უფრო გაფართოებას და გაღრმავებას. წინასაახალწლოდ ძალიან კარგი საჩუქარია, ვინაიდან მნიშვნელოვანია ყველა სამხედროსათვის თავისი ჩატარებული ქმედებებისთვის, კარგი შედეგებისთვის დაფასება და კარგი ტრადიციაა, რომ წინასაახალწლოდ მათ ჯილდოები დაიმსახურეს, მიიღეს და გახარებულები შეხვდებიან ახალ წელს.